არა, რა თქმა უნდა, ჩვენ სული ქვიშიან და ჩვენ მისული შენარჩუნებულია და ახლა უბრალოდ ჩვენ ველოდებოდი ამ სამეცნიერო სამგენის პროცესის დასრულებას. მე რო არ აქვს თქვა ჩვენს მაგიტო დავდივ 2006 წელი მაგ უჩაში რო 26 მაის 5 საათამდე იქ ვიყავ ჩემ დანებს და 3 დღე არ მოვიდა ჩემში და ამალული იყო იქ სადღაც მე სათანადა და ეს დევნილვალა ხუნდან და მეშენობა მე არ მომწევდა ნახშიდან ერთად 4 ბახში და კირითვა და სამწუხაროდ ეს არის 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 ეს არის